სისტრას სისტება ყველა ალკენს ვერ დაასახელებს. მაგალითად, მოცემული გვაქვს ასეთი ალკენი, სადაც გვაქვს 4 სხვადასხვა ჩამრთავლებელი. ამისთვის კი ვიყენებთ E/Z სისტემას, რომლითაც რომლითაც გვჭირდება უფროსობა ჩვენი ჩამრთავლებების. ამის დასადგენად კი ვიყენებთ ატომურ რიცხვებს. მოდი გაჩვენებთ მაგალითს. დავიწყოთ ჩვენი მარჯვენა ნახშირბადით, რომელიც ჩანაცვლებულია წყალბადით და OH ჯგუფით. ანუ მასთან პირდაპირ დაკავშირებულია წყალბადი და ჟანგბადი. ჟანგბადის ატომური რიცხვი უფრო მაღალია ვიდრე წყალბადის შესაბამისად იგი არის უფრო სი, ანუ მას ენიჭება პრიორიტეტი. ამიტომ დავწერ ამ ის იქნება პირველი, ეს იქნება მეორე. ხოლო რაც შეეხება მარცხენა ნახშირბადს, გვაქვს ბრომი და მეთილის ჯგუფი метилишгрупში ნახშირბადი უკავშირდება პირდაპირ ამ ნახშირბადს ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ნახშირბადის ატომური რიცხვი რომელიც არის 6 და ბრომის ატომური რიცხვი რომელიც არის 35 35 ბევრად მეტია ვიდრე 6 შესაბამისად ბრომ ენიჭება პრიორიტეტი ამიტომ ის იქნება პირველი და მეტილიშჯგუფი იქნება მეორე ახლა უნდა გავავლოთ ხაზი ამ ორ ბაკმაზე და ვნახოთ თუ ერთხარეს ან საპირისპირო ხარეს არიან ჩვენი უპირეთ ჩვენი მაღალი უპირატესობის კონე ჩამნაცვლებები. ამ შემთხვევაში ჩვენი უფრო სწი ჩამნაცვლებები, ანუ უფრო მაღალი უპირატესობის კონე ჩამნაცვლებები არიან საპირისპირო მხარეს და რადგან არიან საპირისპირო მხარეს, გამოვიყენებთ ასოს S, რომელსაც შემდგომ გამოვიყენებთ თლიან სახლში და მოდი ახლა განვიხსნოთ ეს, მარჟენა მაგალთი, მარჟენა ნახირბაძე, წყალბათ დაოხაში იგივენაირ პოზიციაში გვაქვს, ეს იქნება მეორე, ეს იქნება პირველი, არის ცლება მაგათი უპირატესობა. ქოლარად შეეხება მარცხენა ნახშირბადს ბრომი არის ქვემოთ და მეთილის ჯგუფი არის ზემოთ და თუ დავაკვირდებით უფროსი ჩამრთავრულების პოზიციას შეხედათ რომ ისინი არიან ნორმაგი მის 1 მხარეს ამიტომ დაઉწert z-s e და zი მომდინარეობს გერმანული სიტყვიდან პერო გერმანული სიტყვის პიროლიასოდან ენდგეგენ დააცუზამენ რომელიც ნიშნავს საპირისპიროდ ყოფნას და ერთად ყოფნას Вот и 간выхлот эс магал리티. Черт да окаурдет марцхена нахшибатса, даდაც грокс броми да хлори. Бромс упро магалли атомо рицхвекс, ите хлор, шесабамисад мас миениჭება უპირატესობა. Да моды ехла давакурдет марджена მხарэс. Эс нахшибат ди такავშირებულია ორ нахшибатთან, რომლებშიც სხვადასხვა ფუნქციურ ჯგუფში იმყოფებიან. Амитом გვჭირდება упро детаლურად დაводить маки макати упросობა. Амистрис კი გადაхваთავ марджена натилс. а квакс нахширбатი დაკავშირებული а нахширბათან зеდან нахширბათან რომელიც ორ магибმით დაკავშირებული არის жанкбатთან роდესაც упрособას водген ორ магибმა унда чаутვალოთ თითქოს ორ სხვადასხვა ратовთან არის დაკავშირებული უпростород ორ იденту ратовთან ამ შემთხვევაში жанкбатთან და იგი ასევე დაკავშირებულია цყалбатთან რაც შეეხება ქვედა нахширбатს იგი დაკავშირებულია ორ цყалбатთან და жанкбатთან რომელიც შესაძეთ დაკავშრულია წალბათან, მაგრამ ეგ აღარ დაგჭირდება. ახლა უნდა გავარკვიოთ, უფრო ახლა უნდა შევადაროთ უფროსობა ამ ნახშერბაძის, სამცითელი ნახშერბაძის და ამ ლურჯი ნახშერბაძის, რომლის შესაძაც გამოიყენებთ მათთან დაკავშირებულ ატომებს. ლურჯი ნახშერბაძი პირდაპირ არის დაკავშირებული ჟანგბათთან, ჟანგბათთან და წალბათთან, თუ მას უფროსობის მიხედვით დავაგენებთ. რაც შეეხება ქვედა ნახშერბადს, იგი ის დაკავშირებულია ჟანგბათან, წყალბათან და წყალბათან. ახლა უნდა შევადაროთ ეს 2 რიგი. თუ შევადარებთ პირველ ატომებს, იდენტურია, ამიტომ მოდი გადავიდეთ შემდეგ ატომზე. შემდეგ ატომზე თუ გადავალთ, ლურჯი ნახშირბადს აქვს ჟანგბადი და可შირბადს კი აქვს წყალბადი. ჟანგბადი უფრო მაღალი ატომური რიცხვის მატარებელია, ვიდრე წყალბადი, შესაბამისად პრიორიტეტი მიენიჭება ზედა ნახშირბადს. ამიტომ პრიორიტეტი ეკნება ამ ნახშირბადს და ეს იქნება მეორე ნახშირბადი თუ გავავოლებთ ჩვენს წარმოსახვით ხავს ხედავთ რომ ორ ვაგიბმის ერთხარეს არის უფრო უფრო სი ჩამოსलब्ები ამიტომ ეს იქნება Z კონფიგურაცია მოდი ახლა გამოვიყენოთ ჩვენი ცოდნა EZ სისტემის შესახებ და დავასახელოთ ეს molecula. პირველ რიგში გვჭირდება კონფიგურაციის, ანუ стереოიზომერის გარშე სახელი. ამისთვის უნდა ვიპოვოთ ნახშირბადების რაოდენობა და დაანომროთ. მოდი პირდაპირ დაანომროთ თავი წępთან მარჯვნიდან, რადგან ყველაზე ახლოს ჩვენი ორმაგი ბმა მარჯვნიდან دەწყება. ეს იქნება პირველი ნახშირბადი, მეორე, მე-3, მე-4, მე-5, მე-6 და მე-7. ანუ ეს არის hept एनी. क्वाक्स मेसामე ნახშირბადზე ორმაგი ბმა, შესაბამისად ეს იქნება 3 ჰეპტენი და გვაქვსエთილი შკუფი, მეოთხე ნახშირბადზე და მეთილი შკუფი მეორე ნახშირბადზე. შესაბამისად ამისი სახელი იქნება 4エთილ 2メთილ 3ჰეპტანი. ან შეგვიძლია ჰეპტ-3-ანი დაგვეწერა, ორივე სწორი ვარიანტია. ახლა კი უნდა გავარკვიოთ თუ S ალკენი არის ან E კონფიგურაციაში, ან Z კონფიგურაციაში. ამitsu si is, کېk შეჭდება misi, ჩამনাცხლებების განხილვა. მოდი, მესამე ნახშირბადს მიუწેર, რომ გვაქვს აქ ასევე წყalbადი და დავიწყოთ უფროსობის, ანუ პრიორიტეტის დადგენა. ეს ციტელი ნახშირბადი პირდაპირ არის დაკავშირებული წალბადთან და ნახშირბადთან, ვიცით რომ ნახშირბადს უფრო მაღალი ატომური რიცხვი აქვს ვიდრე წალბადის შესაბამისად ამ ჯგუფს ენიჭება პრიორიტეტი და წალბადი იქნება მეორე. მოდი ახლა განვიხილოთ მეორე, ა მწوانه ნახშირბადის ჩამრჩობების პრიორიტეტი. იგი დაკავშირებულია ორ ნახშირბადთან, ანუ გვაქვს ფრე და ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ თუ რასთან არიან ეს ორი ნახშირბადები დაკავშირებულები. ორივე ნახშირბადი ამ შემთხვევაში არის დაკავშირებული მეორე ნახშირბადთან და ასევე ორ წყალბადთან, ანუ ამ შემთხვევაშიც ჩანაცვლებები არის იდენტური. ამიტომ გადავალთ შემდეგ. ნახშირბადზე, ამ ვარდისფერ ნახშირბადზე. რაც შეეხება ამ ქვედა ვარდისფერ ნახშირბადს, იგი დაკავშირებულია სამ წყალბადთან. ხოლო რაც შეეხება ზედა ვარდისფერ ნახშირბადს, იგი დაკავშირებულია 1 ნახშირბადთან და 2 წყალბადთან. თუ ჩავწერთ ზედასი იქნება C H H H, H-ი გვედასი იქნება H H H H. খেয়ালეთ რომ ზედას მიენიჭება პრიორიტეტი შესაბამისად ამ მოლეკულაში ამ ზედა ნაწილს ეკნება პრიორიტეტი, ანუ იქნება პირველი, ხოლო ეს იქნება მეორე. ту გავაოლებთ ჩვენს წარმოსახვით खास. ხედავთ რომ საპირისპირო მხარეს არის ჩვენი უფროსი ჩამნაცლებები, ანუ ეს იქნება e კონფიგურაცია, ამტომ სრულის სახელი გამოვა e 4エチル 2メチル 3ヘプタニ